გამარჯობა. თქვენ უყურებთ ფსიქოლოგის პრიზმაში ფორმულაზე. ხატია მარკოზაშვილთან და კახილ ოფჟანიძესთან ერთად. შიში, სტრესი და გაურკვევლობის განცდა ბოლოდროინდელი მოვლენებთან შესაბამისობაში ყოველდღიური პრობლემა გახდა ადამიანებისთვის. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენს გადაცემაში. ყოველდღიურად წარმოუდგენელი სისასტიკის შედეგად იღუპებიან მშვიდობიანი მოქალაქეები და ცხადია ეს ყველაფერი უკვალოდ არ ქრება და გავლენას ახდენს ჩვენს ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე. სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში ჩვენს თანაწამყვანთან ბაკო მაღულარიასთან ერთად. ბაკო, გამარჯობა. მოგესალმებით. როგორ მოქმედებს არსებული სიტუაცია ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე? რა თქმა უნდა, არსებული სიტუაცია გავლენას ახდენს საზოგადოების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და ეს არის სტრესი, რომელსაც განვიცდით და დღეს ვისაუბრეთ სწორედ სტრესზე, რა გავლენას ახდენს ის ჩვენს ყოველდღიურ ფუნქციონირებაზე და რა თავარია მივაწვდით მაყურებელს გარკვეულ რეკომენდაციებს, ხო, როგორ უნდა გავუმკლავდნენ ამ სტრესს. გადაცემაში ველოდებით სტუმარს და თუ შეიძლება რომ წარმოადგინოთ ბაკო. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ჯიპას პროფესორი, ღიას დამფუძნებელი თიკო ცომაია. მოგესალმებით. როგორც აღვნიშნეთ, დღეს გვინდა ვისაუბროთ სტრესზე, თუ რა გავლენას ახდენს სტრესი ადამიანის ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და როგორ აისახება ის ზოგადად ჩვენს ფსიქიკაზე და როგორ შეიძლება რომ გავუმკლავდეთ არსებულ სტრესს. გამარჯობა, ძალიან მიხარია თქვენთან ყოფნა, ძალიან ლამაზი აქაურობა და შევეცდები რომ რაც ვიცი და რაზეც მიფიქრია, ამაზე მოკეთ კარგად და ღიად ვისაუბროთ. პირველ შეკითხვას მე დავუსვამ ჩვენ სტუმარს. თიკო, ზოგადად მინდა რაღაცნაირად განმარტოთ ან დეფინიცია მოვახდინოთ, რა არის სტრესი და რას ვეძახით ჩვენ სტრესს. და რით განსხვავდება ის ნორმალური მდგომარეობისგან ესე ვთქვათ? ბაკო, ესე იგი, სტრესი არის ჩვენი ცხოვრების თანამდები მოვლენა. გააჩნია ხო, დავუშვათ შეიძლება რამდენად რთულია და კომპლექსურია ეს სტრესი, მაგრამ სინამდვილეში აი ამ სტრესთან გამკლავება ჩვენ მუდმივად გვიწევს და ეს არის რაღაცა ჩვენი ევოლუციური უნარი. ამიტომ იმდენი ხანია სტრესთან დასუნკლავდებით ადამიანები ჩვენი დაბადებიდან, მაშინ ცოტა დავუშვათ გამოქვაბულებში ვიყავით და უნდა საკვები მოგვეპოვებინა და რა ვიცი არ შეგვშინებოდა ლომების და სპილოების ის ხო, ან რაღაც საკვები შეიძლება თევზი დაგვეჭირა, რაღაც ეს არის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, რომელიც ჩვენი ცხოვრების თანამდები ნაწილი არის და შესაბამისად ჩვენი ორგანიზმი ორგანიზმს აქვს გამომუშავებული აი ამ სტრესთან გამკლავების შესაძლებლობები. ოღონდაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ თუ რასთან აგვაქვს საქმე ყოველ წამს, როდესაც სტრესთან გვიხდება ხოლმე შეხება, დავუშვათ და ასევე გავაცნობიეროთ ჩვენ როგორ უმკლავდებით მას, ხო? ანუ დავფიქრდეთ, აი ჩვენ რას ვგრძნობთ ამ დროს, ჩვენი სხეული, ჩვენ სხეულში რა ხდება, რა ფიქრები მოგდის, როგორი გრძნობები გვეუფლება და როგორ მოქმედებებს ვახორციელებთ, დავუშვათ გავიქცევით, დავიმალებით, შევებძოლებით, გავშეშდებით, გავქოვდებით. აი ესეთი რაღაცა სხვადასხვა ფაქტორებია და სხვადასხვა დამოკიდებულებები და ქმედებები, ესე იგი როგორც ფიქრების, ისე ემოციების და ისე ქცევის დონეზე ხდება ხოლმე აი ამ მატრამვირებელ თუ სტრესულ აგენტებთან შეჯახება და ურთიერთმოქმედება, ხო? ცოტა რთულად ავხსენი, მაგრამ აი ისევ რომ გავმეორდეთ, ხო, სტრესი არის ის, რაც ჩვენ მუდმივად ადამიანებს სულ ხვდება, ზოგი პატარა, ზოგი უფრო დიდი და უფრო კომპლექსური და უფრო დიდი საფრთხის შემცველი დოზით და მოკლედ მასთან გამკლავების გზები შესაბამისია, ხო? იმიტომ ჩვენი სხეული მომზადებულია აი ამასთან გასამკლავებლად. რა გავლენას ახდენს სტრესი უშუალოდ ფსიქიკაზე? აი ამაზეც რომ გითხრათ ერთი ორი სიტყვა. ეცით, ესე იგი,
Psychic ara არის ჯერ მოდით ეს უნდა ვთქვათ ხო რაღაცნაირად აი საერთოდ ჩვენ იმდენად შეშინებულები ვართ იცით და იმდენად არ ვიცნობ ჩვენ საკუთარ თავს არ ცხეულს არ ჩვენს ფიქრებს არ ჩვენს ფსიქიკას მით უმეტეს ხო რომ ცოტა ესე ხო იცით ენის მოშრეკით ვაპარაკობთ ხოლმე ამაზე აი ბაკო თქვენ უფრო დამეთანხმებით ალბათ ხო როგორც ფსიქოლოგი და არაფერი ამაში ძალიან განსხვავებული საშინელი არ არის ხო უბრალოდ რატომ აგვაქვს იცი ეს განცდა ან მეტყოლების დონეზე ფსიქიკასაც ახსენებთ აი ცოტა ხო იცი ესე რომ აი არ ვისნობ არ გვიფიქრია ამაზე და არ ყოფილა ეს ჩვენი განსჯის და ფიქრის საგანი ხო და არც სწავლის დონეზე არ ქონია ხო არის არ უსწავლებია ჩვენთვის აი რა არის ფსიქიკა ან რა არის სტრესი ან რა არის ჩვენი ემოცია ხო რა ამდენს ესე იგი ჩვენ ყველაფერს სწავლობთ არა მათემატიკას სწავლობთ თავისი განტოლებებს რთულს ფიზიკას ბიოლოგიას და აი ჩვენი ემოცია რა არის ჩვენი ფსიქიკა რა არის ჩვენი სხეული აი თავშოთ ბიოლოგიაში ცოტას კიდე ამას სწავლობთ ხო ჩვენი ჰორმონები და რაღაც მაგრამ მაინც აი ესე ჰოლისტურად ვერ წარმოვიდგენთ ხოლმე ხო ჩვენი ფსიქიკა რა არის და რაღაც ცოტა გვეშინია ხოლმე იმიტომ რომ ტაბუდადებული თემებიც არის ხო აი განსაკუთრებით ფსიქიატრიასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ბევრ манипуляტორს მონდომებია რომ თავშოთ ეს აი ეს ძალიან დიდი უფსკული გაჩენილიყო ხო ადამიანში თავის აზრებს ფსიქიკას და სხეულს შორის აი რაღაცნაირად ჩვენ აი ამ ახეში გავებით ხშირად და მოკლედ აი უსწავლელები ვართ უცოდინრები ცოტათი ხო აი და აი ეხლა მინდა რომ გადავაბა რაღაცნაირად აი თქვენ ძანეთ ბაკო რომ ღიას დამფუძნებელი ვარ ხო აი ეს მოხდა რომ აი ეს ღია რომელიც დავაფუძნეთ სულ რაღაც ძალიან ახალგაზრდა მოძრაობა, ღია მოძრაობა, რომელიც ფსიქიკური ჯანმრთელობის და კეთილდღეობის ხელშეწყობისთვის შეიქმნა და რა არის ამისი მიზანი, რა არის, რომ ჩვენ ღიად ვისაუბროთ ჩვენს ფსიქიკაზე, ფსიქოლოგიაზე, აზრებზე, აი იმაზე, რაც გვაწუხებს სტრესთან მიმართებაში თუ ზოგადად, როდესაც ბედნიერები ვართ, აი მაშინაც, ხო? და მოკლედ აი კიდევ ერთ-ერთი პროექტი რომელშიც ეხლა მონაწილეობ ეს არის ესე იგი ციგნიერების ფსიქიკური ჯანმრთელობის ციგნიერების ხელშემწყობი პროექტი რომელიც სკოლაში ასწავლის ბავშვებს აი ფსიქოსოციალურ ემოციურ უნარებს და თუ კი არ გვაქვს დაუშვათ გამომუშავებული იმუნიტეტი თან აქამდე ვერც გაუმკლავდით და ახლაც ჩვენი მაყურებელი უყურებს და დაუშვათ ჯერ კიდევ არ აქვს პასუხი იმაზე როგორ გამომკლავდეს აი ამ სტრესს რას ურჩევდით დაუშვათ და რა აი მაგალითად რა რეკომენდაციები შეიძლება მივცეთ ჯერ სასურველი არის ზოგადად იცოდეს ამოიცნო საკუთარ თავში გარკვეული სიმპტომები ხო თუ როგორ რა ემართება მის ორგანიზმს რა ემართება მის სხეულს სომატიკას მის კოგნიციებს ანუ ფიქრებს რა ემართება და მისი ყოველდღიური ფუნქციონირება შეიცვალა თუ არა იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად ბევრ სტრესს ვაწყდებით მაგრამ ისე გადავლახავთ ამ სტრესს რომ ის ჩვენს ყოველდღიურ ფუნქციონირებაში ხელს აგვიშლის მაგრამ არსებობს დროში გახანგრძლებული სტრესი ეგრეთ წოდებული დისტრესები რომელსაც უკვე ვეღარ უმკლავდებით და ხვდებით რომ ჩვენს ყოველდღიურობაში რასაც ადრე ვაკეთებდი ახლა ვეღარ ვაკეთებ ხო შეიძლება იყოს კომუნიკაციაში შეიძლება იყოს შეცვალა ჩვენი დღის სტრესი შეიცვალა ჩემი მდგომარეობა რომ გარკვეულ ცვლილებებს ვატყობ ჩირო რომ რაღაცნაირად ძილი დამერყვა უკვე ისე ვეღარ მძინავს ან შესაძლებელია შუაღამეს ვიღვიძებდე და რაღაცა ინფორმაციის გადამოწმებას ვახდენდე მუდმივად ხო ვეღარ ვამყარებ კომუნიკაციას ჩემს მეგობრებთან ოჯახის წევრებთან როგორც ადრე იყო ჩემი საქმიანობა რომელსაც მე ასე ვთქვათ ვაკეთებდი ყოველდღურად ვეღარ ვაკეთებ მე ფანტება ყურადღება კონცენტრირება მიჭირს კონკრეტულად საქმეზე და ასე შემდეგ სხვადასხვა სიმპტომები რომელსაც ვატყობ. აი ამ შემთხვევაში უკვე და ამას ვერ უმკლავდები რაც თავარია. აი აქ უკვე დგება საკითხი რომ რაღაც აუცილებელია რაღაცა ინფორმაცია მივიღო, ჩვენ სპეციალისტები ფსიქოგანათლებას ვეძახით ამას, ინფორმაცია მივიღო, ჯერ რა მემართება და არის თუ არა ეს ნორმალური. ბაკო, რამდენად გამართლებულია, უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, რამდენად გამართლებულია ჩვენ თვითონ სპეციალისტის დახმარების გარეშე დავიწყოთ ინფორმაციის მოძიება. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ თქვენს არაერთი შემთხვევა ქონიათ ასეთი რომ შეიძლება უარეს შედეგებამდე მიდის საბოლოოდ ადამიანი, იმიტომ რომ ინტერნეტში რაღაცას წაიკითხავს ან მეზობელი ურჩევს
და რა თქმა უნდა არ არის ეს სწორი რჩევა, პროფესიონალის რჩევა და ამას შეიძლება უარეს მდგომარეობამდე მიიყვანოს ადამიანი. ამიტომ რამდენად გამართლებულია ეს თვით ტრენინგის ფორმატი ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა გამართლებული არის, ხო, რაღაცა თვით ტრენინგი. კიდევ ერთხელ ხომ აი სტრესთან გამკლავების უფრო სიღრმეში რო არ შევიდეთ, აი ადაპტური და არა ადაპტური მექანიზმები გაგვაჩნია, ხო? აი ერთ-ერთი ადაპტური მექანიზმი რაც არის, რაც გვეხმარება სტრესთან გამკლავებაში, არის დახმარების ძიება, დახმარების თხოვნა სხვა ადამიანისთვის, ან თუნდაც სანდო ინფორმაციის მოპოვება, სპეციალისტთან გასაუბრება, ამ საკითხის ექსპერტთან გასაუბრება და ასე შემდეგ. ან პირიქით გაფილტრვა გაურკვეული ინფორმაციის და თავის შეკავება იმ სტრესორებისაგან, ტრიგერებისაგან, რომელიც ჩემში ამ ძლიერ შფოთვას აღწევს. ეს შეიძლება იყოს საინფორმაციო რაღაცა გადაცემა იქნება თუ ასე შემდეგ. სოციალურ ქსელში ძალიან ბევრი ინფორმაცია, სპეციალური პლატფორმები შეიქმნა, სადაც ომის შესახებ ინფორმაცია ყოველწუთ ერთად აღდება, ხო? რაღაცნაირად მე თვითონაც შევეცადო, რომ ესე ვთქვა, ჩამოვიცილო, მოვერიდო ამ სტრესორებს. ერთი არის და გარდა ამისა, გადავამოწმო ეს ინფორმაცია, რაც ასევე მნიშვნელოვანი არის, ხო? გაბაზიარო, შევხვდე კოლეგებს, მეგობრების სტრესში, ოჯახთან ვისაუბრო იმაზე, ხო? ვისაუბრო არა ომზე, არამედ ვისაუბრო საკუთარ განცდებზე, ემოციებზე, რას განვიცდი, რა მაწუხებს. და რაღაცნაირად ეს თვითონ ეს პროცესი, როდესაც ამას ვაზიარებ, ესე ძალიან მეხმარება, რა თქმა უნდა. ხატი, აი შეიძლება მაინც ესე იგი შევეხმიანები, რაც ბაკომ თქვა, ხო? ესე იგი ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე ძალიან მაგარია, რომ ადამიანს მოუნდება, რომ მოიძიოს ინფორმაცია, რა, ეს უკვე ძალიან მისასალმებელია, მაგრამ თქვენ ძალიან საინტერესო კითხვა დასვით, რომ აი ყველანაირი ინფორმაცია იქნება სასარგებლო ადამიანისთვის. და რას მიიღებს? ანუ რასაკვირველია, ყველანაირი ინფორმაცია არ იქნება სასარგებლო და თქვენ იცით, რომ ცრუ ინფორმაციას, დეზინფორმაციას რასაშინელ დღეში ჩააგდო საზოგადოება. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ მთელი სამყარო დაიყო პრაქტიკულად ორ ნაწილად, ხო? იგივე ინფორმაცია არსებობს, რომ უკრაინაში ადამიანებს ხოცავენ, ააფეთქეს ქალაქები, რა ვიცი, დახოცეს მშვიდობიანი მოსახლეობა, აი საოცრება ხდება და არსებობს ამხელა ქვეყანა პარალელური სამყარო. რაღაც 150 მილიონი ადამიანი, ნუ შეიძლება რა ვიცი, 120 იყოს, ხო, მაგრამ რაღაცა დიდი რაოდენობა ჯგუფს უმის. ამისი არჯერა, წარმოგიდგენიათ ესე, რა მნიშვნელოვანია ინფორმაციის პროპაგანდის ხარჯზე. ესე იგი, უბრალოდ, ხო, იმიტომ რომ სხვა რაღაცის ჯერა, ხო? ესე იგი, მისთვის ეს სანდო არ არის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ შევწდეთ ინფორმაციაში და ვნახოთ ფაქტობრივი ინფორმაცია და ნამდვილი ინფორმაცია, სანდო ინფორმაცია, ხო, და მეორე კიდე არის, რომ ეს სანდო ინფორმაცია მივაწვდინოთ ადამიანებს, ხო? ანუ კი არის, უშო, აი ღიაზე მაგალითად თქვენ ნახავთ სანდო ინფორმაციას, ან ჩვენ ვიცით, ანუ რა ვიცი, ყოველას ჩვენი გამკლავების გზები გვაქვს და სად ვეძებთ ხოლმე, ხო, სანდო ინფორმაციას, ხო, უფრო დავუშვათ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას, ან CNN-ი იქნება, როიტერ, ანუ ყოველას განსხვავებული ის აკვაკა რა ფაქტებზე დაფუძნებული უფრო სანდო წყარო. არა, მაგრამ ვიღაცებისთვის ეს წყაროები ხელმიუწვდომელია, ხო? ანუ ზოგჯერ შეიძლება ეს იყოს ენის გამო, ენის ბარიერის გამო. ესე იგი, შეიძლება შენ ძალიან გენიალური ინფორმაცია გქონდეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არ გქონდეს ამასაცომა. ან ეს ინფორმაცია თუ შენამდე არ მოვიდა სპეციალურად, ვინც ამ ინფორმაციას აწვდის ხალხს, ხო, სანდოს და მნიშვნელოვანს და კარგს, მაშინ წყალში არის ეს ყველაფერი ჩაყრილი, იმიტომ ჩვენ ხედავთ ორი პარალელური სამყარო. საერთოდ ეს პოლარიზაცია, რასაშინელება, ხო, ნუ რა ვიცი, მე მგონია ჩვენ ყველა ვაკვირდებით ამას, არა, ოჯახებში არის. მე მგონი ორი მეგობარიც დაშორდა, ცოლი და ქმარი განსხვავებულად აღიქვავს ამ რეალობას, ან ესე იგი ეს უკრაინული და რუსული საზოგადოება, ხო, რა უნდა ვთქვა, ხო?
საერთოდ წარმოუდგენელი რაღაცა ხდება. ლუჟნიკებში შეიკრიბა ის ხალხი და ამბობს, რომ თავის სამშობლოს იცავს და ესე იგი არ ათავისუფლებს ნაცისტებისგან და ამ დროს ესე იგი ჩვენ ხედავთ სიმართლე რა წარეა და რა სისასტიკია. აი ესეთი რაღაცა არის, აი ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მართლაც მისი სანდოობა და მასზე ხელმისაწვდომობა არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. აუცილებლად მინდა კითხოთ ბავშვებსაც. ბუნებრივია დღეს, როდესაც ყველანი ფაქტობრივად 24 საათიან რეჟიმში ვიღებთ ინფორმაციას ტელევიზიით განსაკუთრებით, ბავშვებსაც უწევთ იგივე ამ კადრების ნახვა, ამ ინფორმაციის მოსმენა. როგორ უნდა მოვიქცეთ, როგორია სწორი მიდგომა ამ შემთხვევაში, რომ ავარიდოთ სტრესი ბავშვს, ან სწორად როგორ უნდა მივაწოდოთ, რა ხდება ჩვენს ირგვლივ, რატომ იღუპებიან ბავშვები და ადამიანები, რა არის სწორი ამ შემთხვევაში, რას გვირჩევთ? აი პირველი ის მინდა დაუბრუნდა იმას, რომ თუ ჩვენ მომზადებულები ვართ, ანუ ბავშვები თუ წინასწარვე არიან, განათლებულები ამ თვალსაზრისით, აი როცა ვახსენე ეს ჩვენი კურიკულუმი, რომელიც ესე იგი ინერგება, ხო, და ასწავლიან ბავშვებს როგორ გაუმკლავდნენ სტრესებს, რა არის მათი ემოცია, როგორ შეიძლება დახმარება ითხოვონ, როდესაც აღმოაჩენენ რაღაცა ნიშნებს, როცა მათ უჭირთ. ან და ზოგადად რო ეს ნორმალურია, რო რაღაცა შეამჩნიო შენს თავში რაღაცა პრობლემა, საერთოდ იცოდე ნორმალური რა არის, ხო? აი ესეც რაღაც, ესე იგი წიგნიერება, ფსიქიკური ჯანმრთელობის წიგნიერება და უნარები, რო აი იყო წიგნიერი, ოღონდ იცხოვრო პოზიტიური ფსიქოლოგია, აი პოზიტიურად და ჯანმრთელად იცხოვრო. აი ეს არის პირველი მნიშვნელოვანი, ხო, ეს არის ყველაზე მთავარი, რომ ადამიანი თავიდანვე იცოდეს, ფლობდეს აი ამ ცოდნას. რასაკვირველია, სკოლა ეს არის ყველაზე, რა ვიცი, მნიშვნელოვანი ადგილი, სადაც შეიძლება ასეთი ტიპის ინფორმაცია გასწავლოს მასწავლებელმა, არა, რომელიც შენთვის ავტორიტეტია. და ამიტომ დავშოთ ძალიან ყურადღებას ვამახვილებ, ხო, იმიტომ მათ მხოლოდ იმიტომ არა, რომ ეს პროექტი რაღაც მგონია, რომ ძალიან გენიალურია და მნიშვნელოვანია, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ახო, მე რასაკვირველია ოჯახი, არა, ესე იგი სკოლა, ჯერ ოჯახი. ალბათ, არა, სანამ სკოლაში მივა ბავშვი, უნდა ხდებოდეს აი ამ, მაგრამ სამწუხაროდ ყველა ოჯახში შეიძლება არ ხდებოდეს აი ამ ინფორმაციის თავისუფლად გაცვლა, გამოცვლა და ამიტომ გჭირდება, რომ სკოლაში მოხდეს. თვითონ ოჯახის წევრებიც დამეთანხმებით მზად უნდა იყვნენ, ხო? ბავშვი უყურებს, როგორ რეაგირებს დედა, როგორ რეაგირებს мама, როგორ რეაგირებს დანარჩენი ოჯახის წევრები არსებულ სტრესულ სიტუაციაზე. ხო, როგორ განიხილავენ ისინი ამ საკითხს? ბავშვი გაკვირდება შენ და სწავლობს ამის მიხედვით, გარკვეულ ქცევის მოდელს იქმნის, ხო, რომ როგორ უკმკლავდებიან ამას უფროსები. და ასევე უნდა ვასწავლოთ ალბათ ბავშვებსაც, თუ კარგი იქნება, თუ ეს კურიკულუმის ნაწილი გახდება რეალურად და ბავშვები თავიდანვე ისწავლიან, როგორ ამოიცნონ საკუთარი ემოციები, როგორ მართონ, სახელდება როგორ მოახდინონ, როგორ გამოიტანონ, როგორ დაასახელონ, როდესაც პრობლემა აქვთ და ეს გარკვეულწილად წარმოა ადგენს პრევენციას იმისა, რომ მომავალში, როდესაც ის რეალურ სტრესულ სიტუაციაში ჩავარდება, მას შეეძლება უკვე ის უფრო ძლიერი იქნება ამ სტრესორების მიმართ, უფრო ესე ვთქვათ, გაუმკლავდება ამ სტრესს. ბაკო, ამ შემთხვევაში რა არის გამართლებული ქცევა? თქვათ, ბავშვს მოვარიდოთ მთლიანად ამ ინფორმაციის, რომელიც ტელევიზორში 24 საათი მიმდინარეობს და გაჟღერებული არის ვერბალურად, საკმაოდ მძიმე ინფორმაცია, მოვარიდოთ. ჯობია საერთოდ არ მოიცეს. სასურველი არის, რომ ბავშვი არ იყოს ტელევიზორთან იმ დროს, როდესაც ძალიან მძიმე ინფორმაცია შენისმენ. იმიტომ რომ შენში გააქვს უნარი ეს რაღაცები გადაამუშაო, გაფილტრო, ხო? მაგრამ ბავშვი ამაზე ცოტა სხვანაირად რეაგირებს. ასე განხილვარ ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ინფორმაციის გაგების მერე მიდის მუდმივი განხილვა, კრიტიკება თუნდაც ერთი მხარის, ან მეორის და აი ამას უნდა მოერიდოს ალბათ, რომ ბავშვებთან როცა ვართ, ხო, სასურველი შემოერიდოთ, ბავშვებთან შეგვიძლია ვითამაშოთ, მაგრამ არ განვიხილოთ, რა თქმა უნდა, თემები, რომელიც დაკავშირებული არის ომთან. ხო, სასურველი არის და თუ რაღაცა თუ ატყობ, რომ ბავშვს გარკვეული კითხვები უჩდება, აუცილებლად ასაუბრე ემოციებზე, არ ჩახვიდე დეტალებში, არ ესაუბრო თვითონ ომზე და ომის დეტალებზე, არამედ ილაპარაკოს, რას გრძნობს, რას განიცდის, თვითონ როგორ ხედავს ამ ყველაფერს. უბრალოდ იყავი აქტიური მსმენელი და მხარდამჭერი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ეს აქტიურ მსმენელობაზე და მხარდაჭერაზე არის ყველაზე, რა ვიცი, ძალიან დიდი, ესე იგი მილიონიანი ამბავია, ხო, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი ეგ არის. ყველაფერში გჭირდება ეს არა, ოჯახში ცო ადამიანს მოუსმინო, ანუ შენ კი არ მოახვიო თავს, შენი აზები, ამეთ მოუსმინო. ისეთი კითხვა დაუსი, რაც თქვენ თქვით ბაკო, აი კი არ ჩაეძიო, აბა გინდა თუ არა, ეხლა მოდი ამაზე ვილაპარაკოთ და ვისაუბროთ, არამედ შენ მზადყოფნაში იყო რომ მოუსმინო თუ კიდაც მაგის სიჩუმესაც მოუსმინო, არა? აი ედგე მხარში, ამ მხარში რომ იცოდეს რომ ეგულები, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი, არა, მომსმენი, გამზიარებელი აი ამ პრობლემის, რომელსაც ის განიცდის ამწოთას, ხო? კიდევ უფრო რთული, ესეც თანალმობასთან და ემპათიასთან არის დაკავშირებული, ოღონდაც როდესაც შენ ისე განიცდი რაღაცასო, უკვე თანაგზნობისგან რაღაც საქმეს აკეთებ, ანუ ქმედებაში გამოიხატება ესა გესმის, აი ესეთი რაღაცა არის რა. ესე იგი და აი აღმოჩნდა რომ განსხვავებული განსხვავებულად ვიგებთ, განსხვავებული ტვინის განსხვავებული უჯრედები მოქმედებენ ემპათიის დროს და აი ამ თანაგრძნობის დროს, compassion-ის დროს, ხო? აი რას ნიშნავს? და ესე იგი, როცა ჩვენ ვუყურებთ აი ამ რთულ საშინელ კადრებს, ჩვენი ბავშვების დახოცვის და ჩვენი თანამოქალაქეების განადგურების და გაჟლეტვის, ანუ პრაქტიკულად ჩვენც ისევე გვტკივა თუ ემპათიურები ხდებით როგორც მათ, იმიტომ რომ ჩვენი ტვინის, ასე ვთქვათ, ჩვენი ტვინი ისევე აღიქვავს აი ამ ტკივილს, აი როგორც ტკივილს ესე აღვიქვავთ ამას, ხო, თუ ემპათია გვაქვს, თუ ემპათიურები ვართ, მაგრამ თანაგზნობის შემთხვევაში სულ სხვა უჯრედები აქტიურდება, როგორც აღმოჩნდა, და ამ დროს ჩვენ ვცდილობთ რომ დავეხმაროთ, ხო, დავეხმაროთ, ეხა რითი შეგვიძლია რომ დავეხმაროთ ადამიანებს? აი ისე შეგვიძლია დავეხმაროთ, რაც ჩვენ კეთილ საქმეებს გავაკეთებინებს, და მე გაგიჟებული ვარ მართლაც რამდენი კეთილი საქმის მომსწრე შევიქენი, ხო, აი ჩემს ირგვლივ ხალხი როგორ დაორგანიზდა, ხო, ვიღაცებმა. აუჩა, მე გითხარით, რომ რაღაცა ვებინარი მოვაწყეთ სპეციალურად და ამაზე ვილაპარაკეთ. შეაგროვეს რამდენი ჰუმანიტარული დახმარება. ჰუმანიტარული დახმარება. წაიკითხეს ინფორმაცია, თქვენთანაც, ხო, გაზიარეს რაღაცა ინფორმაცია. ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე ფიზიკურად ჩადის და იქ ეხმარება. საზღვარზე აქტიობებში არიან ჩართული. ანუ ადამიანები შეეწირნენ, ხო, ჩავიდნენ და იბრძოლეს, ზოგი იბრძვის, ჩვენი ზოგი. ვისაც რა შეუძლია, იმას აკეთებს. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი გზა, ალბათ უცას სტრესის გამკლავების, რომ ეს არის ყველაზე საუკეთესო ფუნქციანა, ხო, შემედებაში გადაგასცემ რეალურად, ხო, შეცვალო განცდა უსუსურობის და უმწეობის ქმედებით, მოქმედებით და რაღაცა ფუნქცია და საზრეში შეზინო, რომ რა შემიძლია მე ეხლა გავაკეთო იმისთვის, რომ დავეხმარო ამ ადამიანებს. იმიტომ რომ ეს განცდა პირველი რაც არის, ეს განგაშის და საფრთხის განცდა, რაც ჩვენი ესე ვთქვათ ინსტინქტუალური რეაქცია არის, ხო, ჩვენი თავის ტვინის, რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი გამკლავება არის რომ მე რაღაცა უნდა მოვიმოქმედო, სხვების დახმარება, უკვე მე მეხმარება გავამკლავდე ამ სტრესს. კი, ანუ ეს არის ყველაზე კარგი, რა შეიძლება. და მაგალითები გქონდა მობილიზების, ხო, ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანმა დაიწყო აი ეს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ღონისძიებები, რომელიც ეხმარა. თუნდაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტებმა რაღაცა პლატფორმები იქნება, სადაც ვცდილობთ, რომ დისტანციურად შევძლოთ უკრაინის მოსახლეობის დახმარება. მაშინათვე დაიწყო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს თვითორგანიზება, ეს ასოციაციები, რომელიც არსებობს, მაგალითად, მე ფსიქოტრავმის საქართველოს ფსიქოტრავმის ასოციაციის წევრი ვარ, ხო? მაშინათვე მოხდა, ესე იგი, შიგნით ჯგუფში ამის აქტივაცია, აბა რა შეიძლება გავაკეთოთ, მივწერეთ, მხარდა მორალური მხარდაჭერის გამოცხადება, რომ ჩვენ თქვენს გვერდითა ვართ, მეგობრებო, ძალიან განვიცდით თქვენ რაც გჭირთ, რითი შეგვიძლია რომ დაგეხმაროთ. აი ამით დავიწყეთ, ხო? და მე ესე აღმოჩნდა, რომ აი ეს ბევრი ცოდნა რაც იყო, დავშოთ აი ამ ჩვენს პროფესიულ ასოციაციაში, პროფესიულ თემში დაგროვილი, ეს გააზიარეს და ეხლა
ჩვენ გავაზიარეთ კიდევაც ღიაზე. აი მთელი, როგორც ითარგმნა, 50 პუნქტიანი ჯგუფი არის, რომელიც ყველა სტილს ეუბნება, კი ბატონო, აი გვიგულეთ, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რა პროფესიონალიზმიც ჩვენ გვაქვს და რისი ცოდნაც გვაქვს, ჩვენ შეგვიძლია რომ ეს გავაზიაროთ და მზად ვართ რომ ეს გავაზიაროთ აბსოლუტურად უსასყიდლოდ და მთელი გულით და სულით, ხო? აი ესეთი რაღაცა. კიდე ერთი რაღაცა ბოდი შენ უცებ მომინდა რომ თქვა რომ კიდე ერთი რაღაცა არის რომ აი ხა ხან სუსმინე კიდე ეს ფსიქოსაგანმანათლებლო მასალას და რასაც ძალიან მაგარი არ მახსოვს გვარი და სახელი მაგრამ ვიღაცა ძალიან გენიოსი კაცი ყვებოდა რაღაცა როგორ დაეხმარა რა აღმოაჩინა და რაღაცა მეცნიერულ დიდ ნოუ-ჰაუზე და თქვა რომ აი ჩემთვისო ყველაზე აი ეხო მივხვდიო მეო გენიო ეს კამ გენიოსმა თქვა რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არისო დრო. აი დროზე მნიშვნელოვანი მართლა ხომ არაფერი არის და აი ძალიან მენიშნა და მინდოდა რომ თქვენთვის გამეზიარებინა. დრო რომელსაც ჩვენ ვუთმობთ ადამიანს, ხო? ეს იქნება მოსმენის შემთხვევაში, აი ბავშვებით დავიწყეთ, არა? რომ ბავშვი რომელიც მოვა შენთან და ხოსო რაღაც დახმარებასო გაგიზიაროს ახ. აი შენ ეს დრო გაკ ყველაზე ძვირფასი ამ სამყაროში რომელიც რაღაც გარბის წრაფად და რაღაც თუ გაგეკცა მოკეთ გაგეკცა და ვერაფერს ვერ იზა ხო? აი ეს დრო შენ დაუთმო აი სწორედ სხვისთვის სიკეთის კეთებას და სხვა ადამიანს. იმიტომ ეს შენს გაგაკეთილ შობილებს და შენს ფსიქიკურ ჯანმრთელობას გაუმჯობესებს და შენ უკნო იქნები უფრო ბედნიერი, არა ვიცი, მეტი უკეთესი რა შეიძლება იყოს აი ამ ფორმულის გარდა, ხო? რომ შენ დაუცმო ადამიანს დრო მისთვის, მისასიკეთოთ და ეს იქნება შენთვის ყველაზე კარგი. აი ეგ არის მოკლედ ფსიქიკური ჯანმრთელობა და ფსიქიკა თქვენ რომ თავში მკითხეთ, ხო? აი ეს არის მთელი, ასე ვთქვათ, ანაბანა, აი ბოლოში ესე შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ. წეღან თქვენ საუბრობდით სტრესის დროს ერთ-ერთ მექანიზმზე, რომელიც არის თქვათ ქმედება, რომ სტრესისგან გამოსვლის ერთ-ერთი საშუალება, ხო? თუმცა ხდება ხშირ შემთხვევაში ასეც, რომ შეიძლება სურვილი მაქვს, რომ რაღაცა გავაკეთო, დავეხმარო, მაგრამ იმდენად მოქმედებს სტრესი ჩემზე, რომ ფიზიკურად არაფრის კეთების უნარი აღარ მაქვს და ემოციურადაც იმდენად ცუდად ვარ და ფიზიკურადაც იმდენად ცუდად ვარ, რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ, ისეთი დასტრესილი ვარ. აი ამ შემთხვევაში რა რჩევა გექნებათ ასეთი ადამიანებისთვის? თუმე ბუნებრივად ნახეთ ადამიანებს გააჩნიათ სტრესზე გამკლავების ბუნებრივი რეაქციები და ჩვენ ყოველდღურად ამ სტრესს უმკლავდებით. მაგრამ არის სტრესი, მოვლენა, რომელთან გამკლავებასაც მე ვერ ვახერხებ, ჩემი რესურსით, რომელიც მე გამაჩნია. და აი ამ შემთხვევაში უკვე მჭირდება სპეციალისტის დახმარება. უკვე უნდა მიუხვდე, რომ მჭირდება სპეციალისტის დახმარება. ან სპეციალისტს მიმართო, ან აი როგორც თიკო მახსენა, საგანმანათლებლო ეს მივიღო ინფორმაცია, რა ხდება ჩემს თავს და საკმარისი შესაძლებელი არ ჩვენ არ საუბრობთ აქ თერაპიაზე. ჩვენ არ საუბრობთ ფსიქოთერაპიაზე. ჩვენ ამ ეტაპზე ვსაუბრობთ მხოლოდ მხარდაჭერაზე, ფსიქოლოგიურ მხარდაჭერაზე და არა თერაპიაზე. ფსიქოლოგიურ მხარდაჭერის ერთ-ერთი ნაწილია ფსიქოგანათლება, ანუ ინფორმაციის მიღება იმის შესახებ, რა ცვლილებები არის ახლა ჩემთვის. საკმარისი არის ფსიქოგანათლება ზოგ შემთხვევაში, რომ მე შევძლო რაღაცებთან გამკლავება. ზოგჯერ საუცილებელი არის უკვე, როდესაც ეს დიდი ხანი გრძელდება და შეიძლება თვეზე მეტი გაგრძელდეს, საუცილებელია სპეციალისტს მიმართო რა. ხო, ესე იგი დეფინიცია, როცა კითხულობ, ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი, უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე შენი კანისფერი, შემოსავალი, ესე იგი ეთნიკური წარმომავლობა, ანუ ყველა შენი კეთილდღეობისთვის, აი ბოლო დეფინიციებით მისი ჩამოყალიბება ხდება. ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ არის იმისათვის, რომ შენ იყო ჯანმრთელი, ხო? ეს ფსიქიკური ჯანმრთელობის ციგნიერების დეფინიცია მომდინარეობს ჯანმრთელობის დეფინიციიდან, ხო, ციგნიერების დეფინიციიდან და იგივე რაღაცას ემსახურება, რომ შენ გაარკვიო რა გჭირს, რა პრობლემა გაქვს, ამოიცნო, ანუ ნორმასა და კარგად ყოფნასა და ცუდად ყოფნას შორის გაავლო, ესე იგი, ზღვრები,
იწოდე, მიხვდე, რომ ეხა გჭირდება დახმარება, ხო? და მოიწოდე დახმარება. მნიშვნელოვანი ეს არის, რომ შეიძლება მიიღო ინფორმაცია, მაგრამ როდის გჭირდება უკვე დახმარება ამას, რომ მიხვდე, ყველაზე მნიშვნელოვანია. მაგასაც ინფორმაციით მიიღებ, არა? ანუ, ესე იგი, პირველი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ფსიქოგანათლება. მაგრამ ესე იგი, დათქმა ისევ ის არის, რომ ეს უნდა იყოს სანდო ინფორმაცია და არ უნდა იყოს ფეიკი ვიღაცის მიერ სპეციალურად შენს შესლომაში რომ შეგიყვანოს და მანიპულატორის მიერ სპეციალურად გამოგონილი რაღაც, რაც ძალიან ბევრი არის ესეთები, ხვდებიან ჩვენს. და მნიშვნელოვანია, რომ ინფორმაციის მოწოდებელი ალბათ არ იყოს მხარე და იყოს ექსპერტი ან კონკრეტული სფერო სპეციალისტი, რომელიც სუსტად გადამეტების გარეშე შეაფასებს რეალურ მოვლენებს და რეალურ მდგომარეობას და არა დაუშვათ რაღაცა კონკრეტული ინფორმაციას დაგხსნას. კახი, რას ფიქრობდით ახლა? აი, მხარე ყველა ვარიანტი არის, ხო? მაგრამ მე გულისხმობ სამხედრო ექსპერტს, რომელიც ზუსტად შეაფასებს და ის არ მოიტანს ის ინფორმაციას გადამეტებს და ორივე მხარეს შეაფასებს, მაგრამ მე პირადად ეს გავაკეთე ჩემსაც ბუნებრივია სტრესული იყო ის პირველი დაწყებული პერიოდი და შემდეგ გადავწყვიტე რომ აღარ მოусმინო კონკრეტულ მხარეს, მაგრამ კონკრეტულ პოლიტიკურ ორგანიზაციას თუ კონკრეტულ პოლიტიკურ არხს და მივიდე კონკრეტულად შევარჩიო, მოусმინო სამხედრო ექსპერტს, მოусმინო ფსიქოლოგს, ფსიქიატრს და მივიღო 7 გადა რეალური ინფორმაცია და არა დაუშვათ რაღაცა ისეთი შემთხვევა, როდესაც მე მგონი ყველა ერთ მხარეს ვართ და მაინც მხარე საუბრობს, მაგრამ ხო უსმენ ადამიანს ეკრანზე, ხო? ანუ ამ შემთხვევაში არა მგონია, რომ ჩვენს ქვეყანაშიც ბევრი ადამიანი მოიძებნებოდეს, ვისაც განსხვავებული აზრი ექნება, ხო, ამ თემასთან დაკავშირებით. ხო, ამ ინფორმაციის ერთი არის, რომ სადღაც აუზა ავიღოთ და დავფიქრდეთ, რომ ეხა რა მჭირდება. აი, რა ჯერ ჩემს ორგანიზმში რა ხდება? და რა მჭირდება? მე მჭირდება ინფორმაციის გადამოწმება ამ რაღაცა სამხედრო ექსპერტთან. თუ საერთოდ რა მჭირდება? მჭირდება უბრალოდ შვიდად ყოფნა და სწორი სუნთქვა მაგალით. ანუ ძალიან მარტივი რეკომენდაციები შესაძლებელია რაღაც საკუთარ თავთან ჰარმონიაში მოვიდეთ რა. და სუნთქვა აი ხო არის საოცრება, რომ სუნთქვას აღმოჩნდა, რომ ძალიან მარტივ სუნთქვას შეუძლია შენი დამშვიდებას, ესთან განკლავება, მაგრამ ეს თუ არიცი, ხო? აი, წარმოიდგინე რა ხალხი ვარჯიში, ფიზიკური ვარჯიში მაგალითად, რომელიც ან კორტიზოლის დონეს დაბლაწევს და ასე შემდეგ. თუმცა სუფთა ჰაერზე გასეირნება. ბევრი მარტივი რეკომენდაცია, რომლის გაკეთება შემიძლია და მე რო გაუნკლავდე ამ სტრესს. შესაძლებელია დაუბრუნდე იმას, რაც ადრე მიყვარდა, რისი გაკეთებაც მინდო. ვისთანაც მივდიოდი მეგობრებთან და ასე შემდეგ. დაუბრუნდე ჩემს ძველ აქტივობებს და რეალურად ეს უკვე არის გამკლავების მექანიზმი. ეს უკვე დამეხმარება, რომ ამ სტრესს გავომკლავდე. კი, რეალურად. რაღაცების პოზიტიური გადაფასებაც მოვახდინო. ხო, ანუ მოვახდინო საკუთარი ძალების მობილიზება და ჩამოწერა, ხო, რაღაც აქტივობების, რომელიც ყოველდღიურად უნდა გავაკეთო, ანუ უნდა გავაძლიერო საკუთარი რესურსები. და ალბათ კიდევ ჩემ პირადი მაგალითით რაც შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ აუცილებლად უნდა შევწყვიტოთ 24 საათიან რეჟიმში ინფორმაციის მოსმენა. ანუ ეს საღამო საათებში, როდესაც უკვე მზადდები დასაძინებლად. Ну, საკმარისია დღეში ერთხელ მივიღოთ ინფორმაცია, ის სიახლეები, რაც ვთქვათ, ბუნებრივია, რომ თქვა ინტერესებს, თუმცა ის იმ რეჟიმში ცხოვრება, როგორ რეჟიმშიც ფაქტობრივად ყველანი ვცხოვრობდით პირველი ერთი კვირა განსაკუთრებით 24 საათიან რეჟიმში, როდესაც ინფორმაციას იღებ, მე მგონი ყველა მივხვდით, რომ ძალიან რთულია, გვიჭირს უკვე ჩვეულებრივი ცხოვრების. ხო, არ დაგაუწეს, მაგრამ თავდაპირველად ეს იყო ჩვენი ბუნებრივი რეაქცია, ხო, როდესაც ომი იყო, ხო, იმისთვის, როდესაც ეს რაღაცა ლიმბური სისტემა ამ განგაშს განემაშვება, ხო, განგაშის ფაზაში არის. ყველაზე მეტად ჩვენ გვქონდა ეს აქტიური ტვინი, ანუ ტვინის ქერქი კარგად გადაამუშავეს. ახლოს არის ჩვენთან, ჩვენ გადატანილი გვაქვს და საფრთხის განცდა. და შესაბამისად ბუნებრივი რეაგირება იყო ჩვენი, რასაც ვაკეთებდით, ხო, ამ შემთხვევაში. შემდეგ უკვე ნენელა უნდა რაღაცნაირად გავუმკლავდეთ ამ სიტუაციას და შევამციროთ თუნდაც ის, ანუ კმედებები ისე ჩვენ ჩვენი ყოველ ჩვენი ცხოვრების თუ ჩვენი ყოველდღიურობის დიდი ნაწილი ამ ნეგატიური ინფორმაციის მიერ. დღის წესრიგში არ უნდა ჩავსვათ. სხვა აქტივობები ნენელა უნდა შემოვიტანო და გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. პასუხობა ისე ჩვენზე ფაქტობრივად, ხო, რომ ჩვენ თვითონვე გადავარჩინოთ ჩვენი თავი თუ ამოვიდეთ. ისა ჩვენ შეგვიძლია, არის რაღაცები რაც ჩვენ აღარ შეგვიძლია, ხო?
Ай, тирили да гангаши, рак миробари, схо, а ну, джобс, сахарал, сам нарацис гамах сендес, маграм, нифного ваня, хо, эсеки, уазрот, тушен вера персвершецули, да, ай, амис гамус оле барше гидлия, разрия каямас, маграм, рамхалам нифного бакс, родсец, шен шегилия, сигете гак, это конкретули, хо, а ну, шенс, рац, риси, цалоу плеба чена, как, да, шенс, Хелши, ахуай, аямис как это башегиля, таехмаро, моусмино, илоцо, равица, цалиан беуриш, сацле блобарис, махмаребис, гадаит, оно шени эмоции. Мы махсус бау, чуентане зуши баушебма, гадаит, мобилизеба, как это сда даицрес, ай хатва, ам дрошебис, да, если ткот, эзуши, органез дрошеби, да, если ткот, рагацев гагрес, могли, да, твитонец баушебмац, даицрес, тамаши, там, олаприс, эмоциебис, гамохат. Эртманетис дахмарба, моди, если ткот, ра, ძალიან კარგი მაგალითი იყო, როდესაც ბავშვებმა თვითონ ნახეს გზა, რომ ამ ყველაფერს გამკლავებოდნენ. დიდი მადლობა ასეთ საინტერესო დისკუსიისთვის. ძალიან საჭირო და საინტერესოა ჩვენი მაყურებლისთვის ზუსტად ამ დროს, რომ კონკრეტულად პრაქტიკული რჩევები მიიღო მათ, როგორ გაუმკლავდეს სტრესს და როგორ ველოდოთ უკეთეს მოვლენებს და მშვიდობიან სამყაროს. Мадлоба, გადაცემაში მობრძანებისთვის, ჩვენ გემშვიდობებით ერთი კვირით და შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის ჩანაწერები შეგიძლიათ ნახოთ ფორმულას და ფსიქოლოგის პრიზმაში Facebook გვერდებზე. ჩვენი თანადგომა უკრაინას, ჩვენი თანადგომა უკრაინელ ხალხს და დიდება გმირებს. Thank you.